მოგესალმა ბიტია ჯიზე ქრისტინე და იოანე ბაგრატიონებს ვაჟი შეძინათ სასიხარულო ინფორმაციას იოანე ბაგრატიონი თავად ავრცელებს სოციალურ ქსელში იოანემ პირველ შვილს მამის ბაგრატ ბაგრატიონ მუხრანელის სახელი დაარქვა პრინცის მამა 2017 წელს ესპანეთში გარდაიცვალა დღეს 19 იანვარს ნათლისღების ბრწყინვალე დღესასწაულზე დაიბადა ჩვენი ვაჟი ბაგრატ ბაგრატიონი გილოცავთ ყველას ნათლისღებას წერს იოანე ბაგრატიონი და ახალშობილის ფოტოს ავრცელებს ქრისტინე და იოანე ბაგრატიონებმა 2014 წელს ესპანეთში იქორწინეს სადაც ხელიც მოაწერეს ქრისტინე ცნობილი მოდელი გახლდათ და იოანე კი ესპანეთში მცხოვრები მუხრანელი ბაგრატიონების შთამომავალი მის ზარყოფში როგორც ქართველი ისე ევროპელი მონარქების სისხლი ჩქებს წყვილი ქორწინების შემდეგ საქართველოში დასახლდა და 2018 წელს მეორე ქორწილი გადაიხადეს და სვეტიცხოველში ჯვარი დაიწერეს ქორწილს ევროპული სამეფო ოჯახებიდან მაღალი რანგის სტუმრები ესწრებოდნენ. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხი რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.